დაიწყო წინასაარჩევნო კამპანია და ქალაქში, როგორც ამ პერიოდში ხდება ხოლმე ხეებზე გაკრული სააგიტაციო მასალა ისევ გამოჩნდა. Იყოს რას აშავებს, ამბობს მოსახლეობის ნაწილი და აზუსტებს, რომ ხიდან მომზირალი პოლიტიკოსების პლაკატები ამომრჩეველს არჩევანის გაკეთებაში დაეხმარება. Რომ იყოს, ხაცო, რომ ხალხმა დაინახოს, ონა იცოდეს ვინ არის, რა არის, რა წარმოადგენს. Და იმის შემდეგ იმჟელებს ხალხი და გააკეთებს არჩევანს. Magati gada sa scotia sa gala gramene sa dara, da, ha, ce înțeleagă? Ce am ochiul, aș vedea ce am ochiul. Sogistuiski miurebeli, am formit agitații, țarmoeba, am bobenrum, am ești specialuri adgili unde ar se boptez. Hebze n-am dilat armon, da, că dilebze da specialuri sunt sa da țar zic. Hebze n-am dilat armon, da, că te voli, arăți gar și mai sine, da, ne arăți. Ce mi-a zrit arar sa semon, rozizat scheze iar ca crulda, unde ai cu specialuri adgile pe amestus ca mocopil, sa dați ca ai grobe esplacate, vin am dat arar la mas. Raz, pe grobe, asa giro de daim deni. Ierti hoșe izlebaro, ierti ierti robi, ci droia sa da mia ni una gevidesa. Em deni, ia hruar, da ole, vreau să o la hebde la sa giro. Როგორც არა ოფიციალურად გავარკვიეთ ოპოზიციური კანდიდატის პლაკატები ხეებზე და განათების ბოძებზე, იმიტომ აღმოჩნდა, რომ სააგიტაციო დაფები იმ ეტაპზე ქალაქში არ იყო. თუმცა ამაზე კამერის წინ საუბარი არ სურთ. Ჩვენ ხელისუფლებასაც ვკითხეთ ამის შესახებ. დავით მაღრაძემ დაადასტურა აღნიშნული და თქვა, რომ დაფები მალევე განთავსდა საჭირო ადგილებზე, თუმცა პარტიული სუბიექტების წარმომადგენლებს სააგიტაციო მასალების განთავსება არასათანადო ადგილებზე არც ამის შემდეგ შეუწყვეტიათ. Opozițiul partiei șezlot, o centris, egithat, al terilovit, al semoe martat, rodis, anulatau se vdice în ambarele. Sustat e citrit adre, bada maca arbo umartau, am ispis, sustat e citrit adre, vidice ce în banele, și anulatau se vdice, bada itres, hebze, da, pozebze, am avut la catenis, da, ura. Eu credeam atât, mi se rămâne, ure, trece lume, anulatau se vdice, ce pirebuli, banerebi, mai ins, bat gagzeles, hebze, da, ganatebis, bozebze, varianti plakatebis, gagura. Esaris, gargoeva, sa arce un apotexist, am emat, bouțo de ghidevat, da, ai fat bouțo de ghidevat, când e țări sașol de bătro, ce de lebis da guara, tiknem ceamohstan, dar arde abidzuru, halaki. Ამის თაობაზე საარჩევნო პროცესში მონაწილე მხარეების მისამართით განცხადებას აკეთებს აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირიც. Საკრებულოს დადგენილების შესაბამისად გამოყოფილი არის ლოკაციები, სადაც წინა საარჩევნო ბანერები თავსდება, სადაც თითეულ საარჩევნო სუბიექტს შეუძლია გააკრას თავის ეგრეთ წოდებული პლაკატი, ეს იქნება პოლიტიკური პარტიის თუ კანდიდატის. Მე ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა ვთხოვ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც ჩართულები არიან საარჩევნო აგიტაციებში, იმ ახალგაზრდებს, რომელიც ყოველდღიურად აკრავენ სააგიტაციო მასალებს, რომ შეიკავონ თავი ხეებზე გაკვრისაგან, ქალაქში გამოყოფილი არის ლოკაციები, უკვე დამზადებული და გაკეთებული არის ბანერები, სადაც მათ შეუძლიათ ეს წინა საარჩევნო პლაკატები და ის თუნდაც ბროშურები გააკრან მასზე. Rad și eheba canum de blobas, rogur sacrebul ăsta, un zdomare, în ciuntan sa telefonul sau barșit cu canonii hebze, plagate, visca, cristui, sagiarim o sancție, aritualistineps. Cartul Iosnubis este aponis merobis candidat mațina sa arceonu campanii, sparglepși că de etis a dat abaginis musahleobas în șehodrit, soclepși ca snobiti hasiatis actiu pe vida asrula. Rogurț Vasil Gvelesiani Abobs, Agnișul Locațievzi, are erti sa interesul proiectia, ganhurțiele buli tunțar ceba ubnebi, s-a dat probleme bia am mimartulebit. Sahele suplogundis candidati ubnebși sa arceonu programis, ziritat mimartulebze sau brisas, adgilobriobs mhardaceri, și mthua și mat mogoare bastahpirda. Სოფელში 7 8 და მინიმუმ 5 ლოკაციაზე ჰქონდა შეხვედრები. დღეს შევხვდით კლდეეთის და ტაბაგინის მოსახლეობას. Უამრავი საქმეა გაკეთებული, ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელებული, რომლებიც ეხება საგზაო ინფრასტრუქტურას, გზების მობეტონებას, ცენტრალურ სასოფლო გზებს, ამავდროულად გაზიფიცირებას, ეხება წყალმომარაგების საკითხებს. Მაგრამ ასევე მრავლად არის პრობლემური საკითხები, იგივე მიმართულებით, უფრო საუბნო გზები დარჩენილი,
Aris ori locația gazificirevis proiectevși ari gamorchenili, am avdroulat soplevi, ilemi, ceva, zirula, cantiadi, sadas gazificirevis proiectevi așe sadgeni, ceva și uproți inuart, da, ucoșe sadzleveli, ai chartovi vizdatskeva, da, ce n-am ischola presidenti picirevas uachten, da, pirdevit, musahleobas rom, hardageri șemtrovași, heli suplevași, adilobri, hezil suplevași, mosuli șemtrovași, radkma unda, ce n-i momovali, samukmedo, gegmit, eschola peri, ihneva, gacerili, da, gatuali sinebuli. Მაჭავარიანის ქუჩაზე გზის მოწყობის სამუშაოების ზესტაფონის მერიის დაკვეთი დასრულების ეტაპზეა. Პროექტის ფარგლებში გზის ზედაპირი ბეტონის საფარით განახლდა, მოეწყო სანიაღვრე სისტემა. მიწისქვეშ განთავსდა საკანალიზაციო და წყლის სისტემების ქსელი, რომელიც რეაბილიტაციამდე მიწის ზემოთ იყო განთავსებული და მოსახლეობისთვის გადაადგილებაში ერთგვარ ბარიერს წარმოადგენდა. მიმდინარე პროცესებს ზესტაფონის მერი გიორგი გოგლიჩიძე ადგილზე გაეცნო. Proiectul ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით ხორციელდება და მისი ღირებულება 189.700 ლარზე მეტია. Სატენდერო ვალდებულებით მაჭავარიანის ქუჩის კეთილმოწყობას შპს სანდრო ახორციელებს. Ნამდვილად მოგახსენებ, თუ აქ ძალიან ცუდი სიტუაცია იყო. Აი ზემოდან მოსახლეობას თუ და განაადგილება. გზაც მოუწესრიგებელი იყო და ამას ერთად წყალსადენისგან იყო მოუწესრიგებელი. Მილი იყო ზემოდან დადებული, რომელსაც მოსახლეობას უჭირდა გადაადგილება. Მით უმეტეს ცუდამიჩი. ეზოში ვერ შედიოდნენ, აი ეს დიდი ტრუბა იდვა ზემოდან და ეს ტრუბა დაიმარხა, ჩაიდვა მიწაში, მოწესრიგდა სრულად. Რეაბილიტაცია მიმდინარეობს ქუჩის, სანიაღვრის, კანალიზაციის, წყალმომარაგებას, ყველაფერი ერთად ხორციელდება. Რაც შეიძლება ახლა მიწის დალაგებითი სამუშაოები და ალბათ კვირის ბოლოს უკვე 60 დღეში იქნება სრულად დასრულებული. Და მოსახლეობა შეძლებს გადაადგილებას. Თავისუფლად რომ არანაირი პრობლემა არ იქნება მოსახლეობასთან არის შეთანხმებული ყველაფერი რაც კეთდება გადასასვლელი კეთდება თუ რამე კეთდება ყველაფერს ვათანხმებთ მოსახლეობასთან იმაში მდინარე მოდიოდა ქუჩაში დანგრეული იყო და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ხარისხის ბეტონი იყო დასხმული და ძალიან ოღრო-ჩოღრო იყო მანქანა ვარდებოდა ში ტალახი წყო ტალახი არა წყალს ასხამდა აქეთიგით ხო და ახლა ამჟამად გააკეთეს ჯერჯერობით არ არის დამთავრებული მართალია მაგრამ chance da უკვე რომ ძალიან კარგი იქნება დიდი კმაყოფილი ვარ ამ მაჭავარიანის ქუჩის მაცხოვრებლები ყველა მით უმეტეს ამ ქვევის სადაც გარდა ძალიან მოგწონს ეს სანიაღვრები აქ ბალახები იყო და წვალობდი და ვიღებდი და ეს სანიაღვრეში ბალახი აღარ იქნება მე მგონი ხო და ლამაზი იქნება ბოლო-ბოლო ეს მე მგონი დაიხურება თუ არ ვწდები ეს სანიაღვრები და გამოვა კარგი რამე კარგი ქუჩა გვექნება ჩემი აზრით რამდენიმე კვირაში აქ ამ ადგილას მინი ატრაქციონები ამოქმედდება. Როგორც ზესტაფონის მერი განმარტავს ირინეს პარკის სრულ რეაბილიტაციამდე, ბავშვებს აქ დასვენებისა და გართობისათვის შესაბამისი პირობები ექნებათ. მისივე თქმით, ქალაქში კიდევ რამდენიმე რეკრეაციული სივრცე მოეწყობა. Შეგახსენებთ, რომ ირინეს პარკის განახლებაზე ტენდერია გამოცხადებული. Პროექტი ევროკავშირის გრანტით ფინანსდება და ის მილიონ ლარზე მეტი ჯდება. Რამოდენიმე დღის წინ ჩვენ ქალაქის სკვერის რეაბილიტაციაზე რომის ღირებულებაც არის 1.16 მილიონი ლარი რომელიც კეთდება ევროკავშირის გრანტით ჩვენმა პროექტმა მოიგო ეს გრანტი და შესაბამისად დაახლოებით უკვე სექტემბრის ბოლოსათვის დაიწყება ჩვენი ცენტრალური სკვერის რეაბილიტაცია სადაც ასევე ამ სკვერში იქნება სკეით მოედანი სადაც ექნება ახალგაზრდებს საშუალება გაერთონ და სულ რამოდენიმე დღეში დაახლოებით 15 სექტემბრისათვის ასევე იქნება ჩამოტანილი რამოდენიმე mini atracțiuni, sadac bavshvebisatvis gantavsdeba sam lokatsiaze. Es is adgilia me minda itsodes. Chema zestaponlebma sadac ramodinime tvis tsin medaveboden rom ak aris gatsemuli samshenoblo nebartva, sadgats sadac shendeboda unda ashenebuliqo prokuratura tu justitsiis sakhli da მე მინდა იმ ახალგაზრდების ესე ვთქვათ მიმართულებით თქვა ჩემო ძვირფასებო როგორც თქვენ ახართ ამ ქვეყნის პატრიოტი და ზესტაფონზე შეყვარებული არც მე არა ვარ თქვენზე არანაკლებად შეყვარებული და
tu ki raime ideebi arsebobs, rogurt tkvenidan ise sva mkhridan, a is ideebi qvelani iqo chemtvis ese rotkvat. Dris წესრიგი, როდესაც მე მეუბნებოდა რომ დღებოდა აი სათუ ის საკითხი, აბსოლუტურად მე ყველა საკითხი იმ ახალგაზრდების იმ ჩართულობით, რომელიც მან სურვილი ჰქონდა თუ არაერთი ახალგაზრდა მოსულა, ასევე იყო მე ხაზი მინდა გაუსვა ავერსის წინ მიმდებარე პარკს, სადაც ქუჩის კალათბურთი კეთდება, აბსოლუტურად ყველაფერი არის გათვალისწინებული, თუნდაც იმ სკვერში, რომელიც სულ რამოდენიმე კვირაში დაიწყება სამუშაოები.